მოგესალმებით. Ერთი შეხედვით სმენელმა შეიძლება იფიქროს, რომ რატომ გაპრობლემდა ეს სულ რაღაც სამ პუნქტიანი ჩანაწერი. Ხომ? Და როდესაც ასეთი კეთილშობილურია და ცალსახაა მიზანი, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ავარიულ სახლებში მაცხოვრებელი ადამიანები დაცული უსაფრთხო ალტერნატიული საცხოვრებლით, რატომ საუბრობთ ამდენს? Ai ახლა ძალიან მარტივად ავხსნი სად არის პრობლემა. Პრობლემა არის სათავეში და ეს კანონპროექტი და მის ირგვლივ მიმდინარე დისკუსია ძალიან კარგად აზოგადებს ქვეყანაში არსებულ კრიზისს. დავიწყოთ თავიდან. Პირველი, ძალიან დიდი ხანია, რომ ბათუმში ავარიული სახლების პრობლემა დგას მოქალაქეების დღის წესრიგში. Ხელისუფლების დღის წესრიგში დადგა ძალიან დაგვიანებით. Მას შემდეგ, რაც უაღრესად ტრაგიკული მოვლენების მომსწრენი გავხდით ყველანი. ბათუმის საკრებულო, სადაც მინიმუმ ამ თემებზე უფრო ადრეული და უფრო ეფექტური რეაგირების შესაძლებლობა უნდა დამდგარიყო, მათ შორის სადაც ოპოზიცია ამ საკითხებს აუცილებლად დასვამდა და ბოლომდე მიიყვანდა, სწორად 7 თვის განმავლობაში იყო ბოიკოტირებული ქართული ოცნების მხრიდან. ეს არის ერთი ძიმე, მაგრამ ძალიან ნათელი მაგალითი იმისა, როგორ შეუშალეთ ხელი ძალიან მნიშვნელოვანი რგოლის მმართველობაში ფუნქციონირებას, იმიტომ რომ იქ ხალხის ნებით, რომელიც იმდენად კაფიოდ იყო გამოხატული, რომ ვეღარაფერი ვეღარ მოუხერხეთ, განსხვავებით სხვა ადგილებისგან, სადაც მანიპულაციები კარგად გეხერხებათ, რომ ოპოზიციური შემადგენლობა და უმრავლესობა გამოვიდა არჩევნების შედეგად. Და ეს თქვენ მენტალურად ვერ მიიღეთ, ეს ვერ დაუშვით, ეს მნიშვნელოვანი გამონაკლისი, ამიტომ გააკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ ძალთა ბალანსი შეგეცვალათ ბათუმის საკრებულოში, მათ შორის ჩაიძინეთ დანაშაული. Კარგად იცით, რა დანაშაულზეც ვსაუბრობ. Ამის შემდეგ, ბევრი ზეწოლების, შანტაჟების, გადაბირება, გადმობირებების შემდეგ, როგორც იქნა, თავიდან ჩატარებული არჩევნების შემდეგ, როგორც იქნა, შედგა ბათუმის საკრებულო. Აი ეს 7 თვე სინამდვილეში, როცა სწორედ აი ამ ძალიან საჭირბო როტო საკითხზე უნდა ყოფილიყო მსჯელობა საკრებულოს დონეზე და თუ საჭიროდ ჩაითვლებოდა შემდგომ ეს საკითხი წამოსულიყო პარლამენტში, თქვენ ამ ხალხს წაართვით. Ამ 7 თვის განმავლობაში არ გიფიქრიათ ამ ავარიულ სახლებში ეს ადამიანები რომ იღვიძებდნენ და იძინებდნენ, როგორ გრძნობდნენ თავს? Ახლა ჩვენ რომ საათებს გვითვლით აქ და ფაქტიურად იძახით, რომ მეტი დრო არ აგვაქვს და სასწრაფოდ დაუჭირეთ ხარი კანონს, რომელიც პირდაპირ არის მწვანე შუქის ანთება კორუფციისთვის. Ეს 7 თვე რას აკეთებდით? Რატო ბლოკავდით საკრებულოს მუშაობას? Რატო არ აძლევდით საშუალებას არჩეულ ადამიანებს, რომ მათ ეს თემა დღის წესრიგში დაეყენებინათ და მოეგვარებინათ კიდეც? Აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სათავე ამ პრობლემის. Ახლა გავაგრძელოთ. Ამ კანონპროექტში წერია, რომ მერს ეს ექსკლუზიური უფლებამოსილება შეცვალოს კოეფიციენტი, რაც პრაქტიკაში ნიშნავს იმას, რომ თუ რამე დარჩა გასაფუჭებელი ბათუმში, რამე სივრცე დარჩა ასათვისებელი, დასამახინჯებელი დარჩა ქალაქი, რომელსაც ისედაც დეველოპერები რას უშვებიან, წარმოუდგენელია. აი იმის გაფუჭების უფლებასაც აძლევთ ახლა თქვენ ამ კანონპროექტით და თან როდემდე? 2027 წლამდე. Და ამდენი ხანი რატო არის საჭირო, რომ გენგეგმა ეღირსოს ბათუმს? Და რაც დარჩა ხელუხლებელი, ის მაინც გადარჩეს. Ну бульвари, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და საერთოდ რა დღეშია ბათუმი და ის ბათუმი რო აღარ არსებობს, რომელიც ბათუმელებს ახსოვთ ჯერ კიდევ კარგად და უყვართ და ყველას გვიყვარს, ეს უკვე შემდგარი ფაქტია, მაგრამ რაც დარჩა, ეხლა იმასაც ბოლო უნდა მოიღოს. რატომ აძლევს პარლამენტი ამდენ დროს გენგეგმის შესამუშავებლად საკრებულოს და მერს რო მოამზადოს ეს პროექტი და წარადგინოს? Იმიტომ ხომ არა, რომ სინამდვილეში გეგმის დაწერა კი არ არის პრობლემა და განხილვა. ლობისტური ჯგუფები, რომლებიც ფულს აკეთებენ გენგეგმის არარსებობის პირობებში ძალიან დიდი რაოდენობით ფულს, ისინი ბლოკავენ გენგეგმის მიღებას. Აი ეს არის სიმართლე.
Da, why true? Vine mai mult ca să se sacrifice. Parlamentul este mierm, toane șuki ikneba antebuli, roți să șuidam de mersa, cu sam coeficientis. Canon și te merei tuit. Cu canonul de gachet, dar ame. Ama si tuit. Canon iar dar weula. Eha, ide damate bi detale și roșe videt. Scoate șorit, mi-am omul să nebel tan personal, ratar, m-am pretenze, mi-am dat un nebuliva, coeficientul iurist, iată, fi tunat arul, ce s-ar sam, ce n-ați reps. Magram gasa gebero, ismul Senebele, dați armă adgens, atunci m-am zis de vulcan un proiect. Ai ești chanat erirom, razeți migiti tetki, de tro, ez ara pers art sulis, sinam duileș. Amuhlis, piruel da meo, renați lid gansaz guli, helșem, obihonizie de vimes, gesimite strasnici, sau ai mai interesat, eha, felirom da auție, tam canons. Vimem, icite, helșem, obihonizie de vimesni, șnaus. Ara, canon șarțaria, 600 lebelia, gamo, ca nebuli, ca nebuli, 600 lebelia, gamo, ca nebuli, 600 lebelia, arari, sunt zalier, parto, discreția, huarari. Tu compensiri de bax, huagonizie, vei da arda upiri, spiri de bax, sa zogă de obriu intereseps, da arga moițo, sa zhorebeli, garemos, gauare seba, sa gauare seba, rari, sunt și apaseps amas. Da, vi se kneba gadam, scoate situa, es arts mukala ki supleve psica, satana do standardit. Da, scoate șoric, rad zalian sa intereso, arts sa džaro moheles are ubneba, risi gagete bis upleba sa dzleus mas canon. Da, risi gagete bis ușeleba, čai tolos ro gadame, da canonit minicebu upleba, mas liba, da ciha și amoko scol tal. Aseti canonis, mire, bari sirc huli, arșe idzle. Eha da, ubrundet, aseve zalian mișovan sakit, hromel cehla, a čuenes parlamenti rogor mușaups. Kuši. Tili s-a magalitat. Urma comitet ma ganihila es canon proiect. Da, ik etquat armom, kensro aseti canon proiect, arșe idzleba, zauides țin. Da, da, pixir da arerti, zalian șinarsen, da, zalian concretuli probleme, zalian construcțiul. Vinci avit comitet, da, metahvit. Da, cu ela mertmat tuitro, mizantan arauis arșe idzleba, condes oriazri, ro am haus șuela șirdeba. Gușin smere, drevan glam de tuver moestro. Sam punctianic anonist ora dacera, treidan hvalam de rat ogua garantiaro moestreba. Da tu ase zalian relaut, amadamianebze, da vigacebi albat marfat zrelaut, e harsema, cu samamași eci, cam ce dar igavit, gagetene bine, tramete mogetana, trez normal ura dacerilic anoninov, nahot, ra șeitsuleba. Imistuis, romam canon margacinos, corupții, sahali, zalian schuili arhi. Rata moțta șuidam de, rata mholod mers. Ra garantie bi aqs mokhalakes da ra garantie bi aqs sajaro mokhelebs kanoni ver akmaqopilebs elementarul konstitutsiul motkhonas ro is iqos ganqretad da tu ime kitkhulobs ak ra ari es ra una gaaketos mokhelem risi upleba aqs da risi ara aqs mokhalakes risi upleba aqs da risi ara movismendi zalyan didi siamovnebit ar varga es kanoni da upro metad kide ar varga is politika romeltats aseti kanonebi itsereba. Da, arari saciro corupții zebna haierși, gaiaret, batumși, da, daina haft, hilulia, materialuri, zalian mdzime, da, ușno porme, biaks corupțias. Betonis masivuri construcție, bisahit. Schotașori, zigi vehdeba, bakurianși, da, zigi vehdeba, zalian beusua, curortul, da, nici nu le bisdonemși. Puliket deba. Garemos, bunebis, jarmtelobis, recreațiis, haieris, harishis. Cam tu ane bisharis Christa, ce s-a mamisat, jan telobista sitos chris harjze. Cât te bat didi puli. Nu mes misro, es puli mere sa cirva binzurar ce nepsi ce abrunde, este daga pina sa meri am half, mat cu enise. Amazit gahar, famita bahla mat coci una gau gorot, da, ca nu ne bimiset. Mere imat puli ga, cât on mere is puli, cu enca gerit scon partia și da meri amit har ce nepse. Taiteros, is ședegi romelis mere isot cu endacto, fel suplevaș. Ai esari es canoni, sinam duileș. Ubrau, gan s-a făcut zogierti, s-a făcut canonis, gan romelit sa-i aruarga, tamaze, fie ca urob, ce-i. Esalit, armă udgen la amoraluri, mokmede, baromelit, hoelaze, ufro, gaci, irue buli, șeșine buli, dabe ceaue buli, adamiane, bis harjze, omat, ragace, șestauaze, sanatsvot. Magram, ragace, zalian, argat, moitubomen, helsa, esari, es canonis, sinam duleș. Amid, mek tauaze, opta, hlara, periarunda, amistat, eras. Ori saati unda, dabzandit, dashedit, parlament, aus zalian kvalificiuri, tanam shromlebi, adamian suplebata komitetshits, juridiul komitetshits,
სხვა კომიტეტებშიც ძალიან კვალიფიციური სპეციალისტები დაგეხმარებიან და დაგაწერინებენ. Არ არის ამის პრობლემა. Კვალიფიკაცია საჯარო მოხელეებში არის. Და გაგარკვევენ კარგად, რომელ სტანდარტებს არღვევს. Კონსტიტუციასთან მიმართებაშიც და უფლებებთან მიმართებაშიც. Ამის პრობლემა არ იქნება. Თუ ნებაა საჭირო, ამას რამდენიმე საათი დასჭირდება. Ეს იქნება რეალური მოქმედება. Სხვა შემთხვევაში, რაც იქნება, ეს კითხარით. Didi pulis, მოჭრის და ჩაჯიბვისთვის მწვანე შუქის ანთება.